სამუშაო შეხვედრა მქონდა და ხა ვალდებული არ ვარ თუ ყველა შეხვედრაზე დაესწროთ. ანუ გვაქვს ვალდებულება დავარღვიეთ რამე კანონი. დახურული არ იყო, უბრალოდ ჩავთვალეთ ეს არასწორი ინფორმაცია გაქვთ. როგორც პერიოდს რატომ მაგალითად რომ უნდა დაიხუროს მრჩეველთა სამჭოების საჯარო მედიისგან. არ არის სწორი ინფორმაცია. ხო, ანუ პრესამსახურმა გითხრა რომ არ შემოუშვათო, აგერ გითხრეს ადმინისტრაციის შენობის არ იწოდრენ, ეგრე არ გეტყვი. მოდი. მე ვერ გაგიშვებდი მან არაუდა რა გავაკეთე. მე არ ვიცი თქვენი ინფორმაციის შესახებ არაფერი, მე არ ვიცი რამდენად არ შეგიშვეს შესაბამისად მოდით მას შემდეგ რაც და ეს კითხვა ჩემთან არ გახლავთ, იმიტომ რომ არც თქვენი შეშვების, არც თქვენი დაშვების, არც თქვენი არ შეშვების საკითხზე თქვენგან პირველად მესმის და მე არ მაქვს მრჩეველი. მე როგორც მრჩეველი, როდესაც ამ საკითხზე იქნება საუბარი, აუცილებლად დავაფიქსირებ თქვენს ჩემს პოზიციას, თუმცა ამ ეტაპზე მე ვერ ვენდობი ერთი მხარის ნათქვამს და კარგი იქნება. არა, მოდი მედიას არა, ერთი მხარის ნათქვამს. მე მჭირდება აუცილებლად გავარკვიო მეორე. თუ თქვენ გექნებათ ამის თქვათ რა ვიცი, სურვილი მე შეიძლება დავინტერესდე. და თქვენ იმას ფიქრობთ, რომ ამაზე მე უნდა ვიფიქრო? თქვენ როგორც მრჩეველი რას ურჩევთ? მერც კი არა, თქვენ რას გირჩევდით? კაი, ჩვენ რას გირჩევდით? ხო და ამიტომ ეს თქვენ და მერიამ უნდა გაარკვიოთ. ეს არ არის მრჩეველთა საბჭოს პრეროგატივა. მრჩეველთა საბჭოს თავისი პრეროგატივა აქვს. და არა ის ვინ შეუშვა, ვინ არ შეუშვა, ჩვენ რა გამოძიებლები და პროკურორები ვარ. მოდი ერთად დავსხდეთ მე თქვენ მედია და მე რიგით ჩვეულებრივ მე რა ბერიზე და დავისაუბროთ მაგ პრობლემაზე ყოველგვარი ობიექტივის და რაღაცების გარეშე. როგორც მრჩეველი მე თქვენს გირჩევთ რომ ერთმანეთთან კარგი ურთიერთობა ორმხრივი ურთიერთობა ჩამოყალიბოთ.